გუშინ ღამე, საერთოდ ყველა გენიალური აზრი ხო ღამე მოდის აუცილებლად, სხვანაირად გენიალური აზრები არ მოდის. გუშინ ღამე მოვიდა ვარჯიშის სისტემა, რომელიც მიგიყვანს იდეალურ სხეულამდე. საერთოდ 21 საუკუნეში, იქ საკეთ რო ვიხედები და ვიღაცები რო წყდებიან ამ ვარჯიშით, ყველა იკეთებს რაღაცებს, ხო? იქ რაკი აიწიებენ თუ გაიკეთენ, არაჩვეულებრივია. მაგრამ მოდით აბა ვცადოთ ვარჯიში და ეს მოკლედ ეს პროგრამა დამეწერა ღამე. ღამე პროგრამა დავწერე, დღეს უნდა შევასრულო. და უნდა გავაკეთო ეს პროგრამა სამი კვირა ზედიზედ გაუჩერებელ. თქვენ ხართ 300 რაღაცა ათასი ადამიანი, მოწმეები, რომ მე ეს უნდა გავაკეთო. თუ არ გავაკეთებ, დამაბულინგეთ. ხო და ველოდები თქვენგან მოტივაცია ბულინგს. თუ მე სამი კვირა ესე გავაკეთე და ამან მოიტანა ის შედეგი, რაც მე დამესიზმრა, არ დამესიზმრა, ვერ ვიძინებდი და ბევრი ვიფიქრე. ხო და თუ ეს შედეგი მოიტანა, ესე იგი მერე შეძლებთ რომ თქვენც გაგიზიაროთ ეს პროგრამა. არა, მაინც ერთია რომ დაგისიზმრება პროგრამა და მეორეა პროგრამასო გააკეთებ. გავაკეთე. მომკლად ხო ვერ ვიტყვი, მაგრამ აი ცოტა ისა ფეხები რო რაღაცნაირად გეკეცება რა, აი ცოტა მაგ მდგომარეობაში ვარ. ვიღაცა 300 000-დან ხო იქნება ადამიანი, რომელიც მომწერს ყოველ დღე, რომ მოდი ვერ ხედავ, არ ვარჯიშობ. და თუ ეს სამი კვირა გავაგრძელებ, ვნახოთ როგორი შედეგი გვექნება.